Choreographul Ian Sablicela ori dres chinetis Respublikaši საერთაშორისო programi cekuis festivalze gaimzavra. Ansambli chinetis ertert kalakši kartul khalkhur cekobs sheasrulebs. Ansambli chinetis Respublikis moțovit gaimzavra. Metat zainteresov turneba. 14 dghiani mogzauroba. Uamravi koncertebi. Festivals kvia Abreshumis gza. Es iqveba 1 septembers da mtavrdeba 17 ყოველდღიური პროგრამა იქნება, ყოველდღე აწუთიანი პროგრამით დაახლოებით 10 სახელმწიფო ჩამოდის ჩინეთის რესპუბლიკაში, არის საერთაშორისო ფესტივალი. გვექნება ერთადერთი 40 წუთიანი პროგრამა, 45 წუთიანი გამოგზავრებამდე ერთი დღით ადრე კონკრეტულად დაეთმობა საქართველოს ერთი დღე. Დაახლოებით 11 ცეკვი წარდგებით, თითქმის ყველა კუთხეს მოიცავს ეს ცეკვები. კონცერტები ტარდება, სხვადასხვა ქვეყნების მონაწილეებიც იქნებიან ჩვენთან ერთად და უსრულებ ჩვენს ანსამბლს წარმატებებს და ეს მხოლოდ არამხოლოდ ანსამბლისთვის არის წარმატება, არამედ სრულიად ქალაქის წარმატებაც არის. Პროგრამა დაფინანსებულია ჩინეთის სახელმწიფოს მიერ. Ანსამბლის მოგზაურობა ჩინეთის რესპუბლიკაში 15 დღე გაგრძელდება.